ხო, მოკლედ, ეს ძველები უნდა გადავყარო. ვანიკო დეიდას გარვამო ხო იმავშვებით. ხო და მოგესალმეთ, ესეც აღარ მახსოვს. ჩაწერა დავიწყო და ლიკამ დამირეკა და ეხა არ მინდა მერე ეს მივაბა იმას მირჩენია რომ მოგესალმებით, საღამო მშვიდობის ალბათ ღამე ავტვირთავ ამაზე, მაგიტომ ან საღამოსკენ, რა ვიცი, როგორ ახართ, როგორ გიკითხოთ. ვანიკო დეიდასთან ვიყავი, ისე მოვიტანე. დავტოვე ვალი ცოტა კიდე და ახალი მივამატე. ეს ყველაფერი 33 ლარის არის. ეს 33 აგერ მაქვს და ასე რომ აქ არ მინდა, იმიტომ რომ აგერ მიწერია. ეს დავტოვე, ეს ადამ ჟელიბონი აიღო და ეს 33 ლარი, ეხა რო ავიღეთ ორს მერე ერთად რომ მივათვალო, მაგის მეშინია და აი რაში მჭირდება, როცა აქაც წერი. მარტო ამას ჩავაგდებ, ამას გადავაგებ. ვსო. ეხლა მუხას გავატანე კიდე ქალაქში, იმის ჩექმის, თეთრეულის. ჩემ დედამთილს რო გავუგზავნე და მე რო იყიდე, ჩემთვის იმის დარჩენილი მქონდა. ლიკას საჩუქარი რო ვუყიდე, ის ყავის მადუღარა რო ვუყიდე 45 ლარი, 25 ლარი წვრილმანის ელისოსი და 80 მივეცი თამუნას, შოზა დეიდას მივეცი 89, ცეკვას მივეცი, ინგლისურის მაქვს გადადებული, ლეიბის გადადებული მაქვს, ტორტის გადადებული მაქვს, კონიაკების გადადებული მაქვს. ხო, მოკლედ, ეს ერთი ვიყიდე მაინც იდოს მეთქი, ვინმე რომ მოვიდეს ყავისთვის არაფერი არ დამრჩა. კვერცხი ვიყიდე, რომელიც ეხა უნდა შევწვა და გავახვედრო მუხას. ნიორი და მწვანე წიწაკა ვიყიდე, ნიგოზი ვიყიდე 15 ლარის საცივისთვის და ეს ვიყიდე საჭმელად, ეს თხილი. ეს ყველაფერი არის ძვირფასი, ხო 33 ლარის, მეტი არაფერი არ მომიტანია, მარტო აი ესენი. ეხლა კი ვიღაცა რაღაცა აძვრავა და ერთი ცალი კევი. ერთი ცალი კევი. აი აქ იყოს არ ნახონ თორე მერე იქ ბაშად ჭამენ და გავხსნი და ჩვენც რო შეგხვდეს, აი ისე გავაკეთებ. ეს თხილი კარგა ხანია არ მიყიდია და ფილმს რო ვუყურებ მიყვარს რო რაღაცას ვაკნატუნებ. რა გინდა? რა გინდა? ეხა კვერცხი შევწვავ. შენ თუ სოუსი გინდა სოუსის გაწვი, მაგრამ კვერცხი ხო გიყვარს? მაშა სოუსი გამაიწყდა. იატაკიდან აკრიფეთ ყველაფერი და ის მაკრატელი მაინც საიდან მოიტანეთ, როდესაც სულ მინახავ ხოლმე ამ მაკრატელს. რა გინდა? რას ეძებ, გეგა? ჰა? ხილიანი რამე არ მომიტანია, არ მოვიტან შოკოლადებს აწის საერთოდ კარგა ხანი. უფ. სხვათა შორის ამათთვის არ მომაქვს ის შოკოლადები რომ მომაქვს, ვინმე რომ მომიდეს მეთქი და მქონდეს მეთქი, მაგრამ სულ ესენი რომ მიჭამენ, ამიტომ არ მოვიტან, არ არის კარგი ამდენი შოკოლადი. მუხა მოთვლარად იყო ქალაქში. კვერცხიო და მე ვიყიდე ოთხი ფლაკონიო და მოიტანს კიდე რაღაცებს. ეხლა მე უცებ ამას შევწვავ. რომ მუხასაც დახვდეს. არაფერი მთლად არ გამინულებია მე. დავიტოვე რაღაცეები, მომავალ თვეშიც გადავიყვანე. და მოკლედ ეს. ესე ვაკეთებ. სულ თითქმის, იმიტომ რომ აბა ესე ერთბაშად მისაცემი არ მაქვს ხოლმე. და თან შეთანხმებულად, თუ არა და არ ვიღებ. მუსიკა არა ზღვის აქ. მუსიკა არ მინდა. ყოველთვის შეთანხმებულად ვაკეთებ, თუ არა და საერთოდ არ ვიღებ არაფერს. არ ვყიდულობ მოკლედ. თუ ესე არ მაწყობს და იმათაც თუ არ აწყობთ, არ ვყიდულობ.. ის კი არა, თამო მაქეთ მითხრა, რომ ისო ხაჭაპურის თეფში. თამო მაქეთ მითხრა თუ გინდაო, მერე მომეცივ იმ თვეში, მაგრამ არა. ის უფრო ესეთია მერე დაგროვილი და მირჩენია ესე როგორც არის ხოლმე. გოდე რა არის შენ სოუსი გინდა? გაგიცხელო? აი, დე. მე მეგონა ეს გერჩივნათ თორე. მერე ერთი ტაფა ხაჭაპური რო გამობივა, იმდენი ის მაქვს. მერე რა? ხო და იმას ქალაქიდან მოbrunებულზე. მუხანის უთხარი რომ გამიყვანე მეთქი. ამათთვის უმკლავო ბუტები მოვიძიოთ მეთქი სადმე იქნება. აქ სოდა მინდა. კაი, ეხა ხახს მოვიტან. მოკლედ ჩვენ ცეკვაზე ვიყავით. გოდე არ წამიყვანია, იმიტომ რომ ახველებს საშინლად. საშინლად. და ის გამოვიყენე ძვირფასები, ყელოდან რო გამოვიწერე ცხვირის ისა გამოსარეცხი და აი ძალიან მაგარი ყოფილა. არ მჯეროდა ვიდეოს რო უყურებდი, ნუ თუ ესე ასუფთავებს ცხვირს მეთქი, მაგრამ სანამ ჩემი თვალით არ დავინახე, მანამ არ მჯეროდა. ძალიან მაგარი ყოფილა. ძალიან მაგარი მართლა. ლიკამ და ამერიკა ცეკვაზე ხო არ მოდიხარო, მაგრამ ცეკვა ბიჭებს სხვა დროს აქვთ. ხო, გოგოებს სხვა დროს. გოგოებს სხვა დროს. ახალი არაფერი ისევ იგივე. მე კი მინდოდა რამე ახალი, მაგრამ ჯერ ის ჩამაბარეთო ხუთიანზე, კი არა და ფრიადზე. ხო და მერე ახალიო. ასე რომ. SVJ. მაგრამ მე ის მახარებს რომ გეგა ისე არ ზის იქ, არ დგას ილიაც დიდები რასაც აკეთებენ მიუხედავად იმისა რომ აი სად რომ მასწავლებელი გაჩვენებს და მერე გააკეთებ. რო არ უჩვენებია ისე ცდილობს რომ იმ დიდების ცეკვა გააკეთოს და ახერხებს კიდევაც. ცოტა რაღაცა ეშლება, მაგრამ თავისით რო ყურებაში რაღაცას სწავლობს ბავშვი, თუ არაფერია, არ ვიცი. ჩემი შვილია, კი. იტყვით, აქებს და ადიდებსო, მაგრამ მე რასაც ვხედავ ყოველთვის იმას ვიძახი. და მომწონს გეგასი ესეთი დაჟინებული ცეკვა. სანამ არ დაუყვიროს ადამიანმა, მანამ არ იმაშვება, არ წყვეტს ცეკვას. ვერ გავიგე, სულ ცეკვა უნდა. სულ და სულ რო ვიტყვი ყოველ დღე. სულ უნდა მართლა. სახლში ხო ცეკვავს და ცეკვავს. გოდე, ეხა ის ახალი იყო. აი ესე. გაშლი, მოკეცავ, გაშლი, შეცვლი, შეცვლი, მოკეცავ, გაშლი, მე შემიძლია ხელებით. ის როგორ ის რაღაცა ჩქარა აკეთებენ ის ბიჭები. ხო, მე შემიძლია. ისა იქ რო შემოდიან. ხო, ეს ასწავლა დღეს ეხა და ხო, ადვილია. მე თუ ვზივარ იქ უყვირივარ გეგა არავის შეხედო, არავის, მარტო მასწავლებელს უყურე ან და წინ დიდი ბიჭი უდგას ხოლმე, ვინც აჩვენებს კიდე ამილეთებს მასწავლებელი რო ეტყვის რომ რაღაც რეპეტიტორი ქვიათ, მე მგონი არ ვიცი. მე მგონი კი. ხო და აუ შენი დედავატირე. მეყოფა მე ხა ესეთი? არა მგონია. ეს. მეყოფა. მთლად არ დავწვა იქ. ეს ისა რა ქვია? აფაზე. კვერცხი. ვუი, რის თქმა მინდოდა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო კიდე აქედან. ჩემს უსაყვარლეს ქალბატონს ძალიან დიდი მადლობა გულით, სულით. აი იმდენი სიკეთე გამიკეთა ამ ქალბატონმა, რომ ვერ დავითვლი. მართლა სამივე შვილებს გეფიცებით. ეხლაც საჩუქარი გამიკეთა დაბადების დღისთვის და ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, სიკეთით გადამეხადოს ღმერთმა ქნას, რომ გადამეხადოს მართლაც. შენ კი იმდენი მოგცეს, რომ გზაში, აუ, ურიგებდე ჩვეულებრივად გამვლელებს, ღმერთმა იმდენი მოგცეს, რომ აი სულ არაფერი იყოს ეს გზაში შემხვედს ნებისმიერს, რომ რამე ესეთი საჩუქრები გაუკეთო. ღმერთმა მილიონები მოგცეს მაინც და მაინც. სიკეთე. აი, არასოდეს არ დამავიწყდება, იმდენი სიკეთე გამიკეთა ამ ადამიანმა. ვერ ვითვლი. სამივე შვილებს ფიცავ, ვეღარ ვითვლი მართლა. გუშინ ფრჩხილზე ვიყავი, რომ მომწერა და თან ვერც პასუხობდი უცებ რაღაცა, იმიტომ რომ იქ ფრჩხილზე რაღაცას რო გაკეთებ უცებ ხომ უნდა შეაშრო რაღაცა, თან ვერ იდებოდა იმ გოგოსი. რამე არ გავაფუჭებინო თქო ეხა ჩემი იმით სიჩქარეში და ერთი ორი მივწერე უცებ მესიჯი თორე მეტი ვერ მაქვს და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა შენ ჩემო კარგო. იცი რომ მიყურებ და აქედან გამომდინარე კიდევ და კიდევ მადლობა. ჩემი ირგვლივ მაყურებელია როდიდან მომყვება და უღრმესი მადლობა ყველას. ბევრი მომყვება სულ თავიდანვე და აი ვერ წარმოიდგენთ როგორ უხარია გულს და მართლა როგორ მიყვარხართ და გაფასებთ ასეთ ადამიანებს. აი მართლა. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს. არა აქვს მნიშვნელობა ვინ ხართ. უღრმესი მადლობა. ყველა ხო არ მახსოვს, სიმართლე რომ გითხრათ, მართლა არ მახსოვს ყველა, მაგრამ რამოდენიმე რომელიც სულ მიკომენტარებს ხოლმე ვაიმე ჩქარობ, არა და უნდა წელამდე წესით დროს. მაგრამ სულ ეგრე ვარ და მერე ენა მებმის და თან რაღაც სხვა რაღაცის თქმა რომ მინდა ის მავიწყდება და ასე. ძალიან დიდი მადლობა მოკლედ. ყველას უღრმესი მადლობა. მამიკოა? ეხა ბარემ იმასაც გაჩვენებ თუ რა მეიტანა მუკიტომ. მუხა ზეთი იყიდე? ხო. ძალიან კაი ბიჭი ხარ. მე დამავიწყდა და. ახლა მიხდი მაგაზე რო კაი ბიჭი ვარ? ახლა მიხდი მე რო კაი ბიჭი ვარ მაგას? ხო, აბა, მანამდე ვერ მივხვდი ბიჭო. იქ სიჩქეს ხუმამდე. მე მოვედით და მერე გამახსენდა და დაუბაგი ბუჭი. ვერ დამართვა რამდენი აკლდა ხალხო და ეს რა გამოვიდოდა მერე. აა? რა გამოვიდოდა მერე იმდენი აკლია. ამას ვინაღან დავწვი ტაფა ხახვი. ახ მოგიკრე დედიკო დე იქეთ გოდე სოუზიო და იმის გაცხელება კი დამავიწყდა. რას გამომიტანე? არ ვიყავი მეთქი გითხარი. კაი, მერე წავიდეთ ხო თქვით ის დამავიწყდა. ხო ხედავ? ხალხს არ ჯერა ხალხო და მართლა აი ესე ვარ. მაღაზიაში მივედით, გოდეს ველაპარაკებოდი გზად, რომ დედიკო ეს მოვიტანოთ და ასე შემდეგ და. მივედი და ვდგე ვარ მე. რაზე მოვედით მეთქი, გოდეს ვეკითხებოდი. ერთო დიდებულო. დადო ჭამე ლიმონი. ამას მე ეხა გავხსნი და ასე ვიზამ და ისე ვიზამ, როდისაა. აუ, მაგრამ ვიყიდი ხელთათმანებს, იმიტომ რომ ცომის დროს რო გამოვიყენო, ისეთი ხელთათმანები უნდა ვიყიდო. თქვა წყალ-წყალიანი. კამა სად ვიშოვოთ? ნათიას ვეწვიო ხო უთხარი? ხო მითხარი? გამავიწყდა, მივწესავ. შენ რა გახსოვს ერთი საერთოდ? მე ვინ ვარ? მომხედე და ვინ ვარ მე? არ გიცი. აა, კაი. საერთოდ არ გიცი. შოპინგ ჰაუსში და ჯიმში შევივლი, იქ სულ ქონდა. ისე არა, ჩამომწეროთ ერთი რა გვინდა თორე? რა გვინდა? ვიცი რა გვინდა, ბევრი რაღაც. რა გვინდა? სარეცხი და ის. სარეცხი, ქაღალდი, ტკივილის პასტა რაღაცები. მერე კვლავ გავიგო. ვითვლი კაცო, ვითვლი მუხრანი, ვითვლი და 100 ლარი მიგჭირავს ხელში და არ მახსოვს ჟოზა და ბიჭო ისე დავითვალე რომ მუხრანის 100 ლარი დავხალტურე მეთქი. ვიკა და მერე ამომიტივტივდა ჟოზა, შეუტვინო მეთქი, ჩემ თავზე ვუბნები. ჟოზა დაგრჩა თქო. ეს კალი გააღე იქ. ხია მქონდა, მაგრამ მერე მცივაო ადამ და დავხურე. თუ ცივე ჩავაცვი მერე. და მაგიტოა ის ანთებული რომ აქ ეგე. კარმა, თორე გარეთ ერთხელ არ უთქვია ჩემთან ცივაო, მამიკო. შენი ეშინიათ ალბათ ბიჭო. იციან შენ როგორი ეკონომიური ხარ. რა? ახლა ადამ დამიმალა მე ვითომ როც კი. რა სიზამდა აბა? აი 30. ლა ლა უი, ლატარიის ფულიც მაქვს გადადებული ხალხო. პროსტა. ავტომატი. 1.50 თანთას უნდა მივცე და მეორე 50 შორენას. ლიკას მივცემ, რომ მერე ერთად მისცემს თავისას და ჩემსას. იმიტომ რომ ისინი ცეკვაზე ერთმანეთს ხვდებიან, გოგოები ერთად არიან და მე ვერ ვხვდები ხოლმე და ამიტომ ახლა მესამე იმ ლიმონს. ხატი ამ ჩამერიცხაო ლატარიის ფული, კითხე? არ მიდი დაურეკე ერთი და იქნება და არ ჩარიცხო რა. დაიფიცე ქუჯინსი. წერდი მეთქი გოგო და. წერდი? აა. ხო. მუხრანის გამოუწერა ექიმმა წელის კორსეტი ხალხო და თუ ესე ნახოთ აქ გამოჩნდა ალბათ ან გამოჩნდება. არ გალანძღოთ დაინდეთ. დაინდეთ. ოხ, თუ არ დამინდეს ხო შეიძლება რომ მოკვდეს ეს დარდი და ამას არ ადარდებს. მართლა, სულ ადარდებს ამას იმას იტყვი. ეს ჩემზე უარესია. თუ უკეთესი ქვია მაგას. მართლა საერთოდ სუფრაზე კიდია ვინ რას იტყვის. არც გაბრაზდება, არც არაფერი. კაცო თქვას დაიკიდეო იტყვის. ამისგან ვისწავლი უფრო მეტად, თორე აბა თავიდან როგორ მიჭირდა. ცუდი კომენტარები სულ თავიდან რო ვიყავი. ახალი ამ აუ აგე YouTube-ზე. ის გამახსენე და გამოვუაროთ იმას.. ეს. ჯეკის. ესე. კარგი. თქვენ ცეკვაზე არ იყავით? ვიყავით, კაცო, ოთხი საათია არის? დედა მუხა. გეგას შეგახედა პროსტო. დიდი ბიჭები რო ცეკვავენ ის გოდემ არ იცის. ეს დგას არ გაჩერდება იმასაც ცეკვავს. ეხა ცოტა უფრო დეტალებში რო ანახონ გეგას რო ეს ასე უნდა და რაღაც უფრო დეტალურად გააკეთებს. ბევრ რამეს აკეთებს, მაგრამ იქ ერთ-ორ ადგილზე ეშლება. ეს შაქარი. არ ვიცი რამდენი კილოა. აუ, რატო ცვივა იქიდან? მე რა ვიცი, ცვივა, სად ცვივა? რამდენი კილოა? ეს ექვსი ვიკიდე ახლა. კაი, ცოტა, ერთი ლარი ორი. ოთხმოცშია. მე მგონი ერთი თუ ორი კილო დევს იქ. ჩვენ ძალიან გვიყვარს კვერცხი და ამჩნევთ, ატყობთ თქვენც. ნამდვილი იყოს ნეტა, უფრო სასარგებლო იქნებოდა, მაგრამ არც ვიცით რა არის. ბანანა! ბანანა! ხელვა გავაკეთო. ვის უნდა? ის გოდერძის ხმაზე ან შენ პატარა ხარ და ყველაზე პატარა. ეს გეგაში. აი, ორი ცალი მომეცი და პატარა. რას აკეთებ? კვერცხი შევწვავ. გინდა? კვეჩი. მოიცა რომელი კვერცხი? წვანილებით და შენ რო გიყვარს, ხახვით და იმით. ადა ბანანა შეჭამე. კი, თორე ქალაქში არ წაგიყვან. კაი. მაგრატევი უჭირავს ჭრის ყველაფერს, ამიტომ იყო ის მაგიდის გადასაფარებელი. ერთი მქონდა რაღაც კარგი. მაკრატის არის როის? აბა? დამა. ეს თავი რატო აქვს ხოლმე ესეთი? რა? ძალიან გემრიელია. მე მიყვარს. მოკლედ, საცივისთვის ყველაფერი გვაქვს. ნუ კამა მოგონა. კამა გვინდა და ნახევარი ინდაური. შევწვათ. რომელი შევწვათ? ერთი ცოტა უფრო დიდია, მე მეორე. პრინციპში არა, არა, ორი ერთია. ნახე რა არის? ოღონდ ერთს აქვს კისერი. მეორეს არა. ის კისერი ვერ გავჭერი შუაში მაგის დედა ვარ. ნახე. რა იცი, ერთია ხორცი ტყემალთან უფრო მეტი მიგის და საცივი წვენი რო აქვს მაინც. ტყემალი კაია. ხო მინდა ტყემალი მიყვარს. ძალიან მიყვარს და ეხლა ედო იმის სენაკელების იმას თაზო რო ქვია. რა არის მენეჯერია, რავი, არ ვიცი ვინ არის რა, შეკვეთებს ვაძლევთ იმ კაცს ჩვენ რა. იმას ედო ვიდეო. როგორი მეგრელი ხარო თუ არ გიყვარსო ღომი და ტყემალი, მაგრამ იმას ღომში ყველიც ჰქონდა და მე ისე არ მიყვარს. ღომი და ტყემალი, მარტო ღომი და ტყემალი უნდა იყოს. და რა, არ გვიჭამია თუ რა? სად ქონდათ სულ ჩვენს დროს ბავშვობაში? ისიც ენატრებოდა ხალხს. კვარწახი. ასე რომ არ გვიჭამია კი არა, იმდენი გვიჭამია. იმ დროს არ ვანცე კაგან საგიულო ბლენდერი. რატო? დედაჩემს რკინის სატარებელი ის რო ქონდა. ის კი. მაშინ არავის არ ქონდა, მთელ სოფელს ის დაქონდა და მერე მოპარეს და დაიკარგა. იალანძღა დედაჩემმა. ერთი იმას წივილი იყო, კივილი იყო, ერთ ამბავში იყვნენ და მოკლედ, სად წაიღო ეხა კვერცხი? ჯერ მაცივარი უნდა გამოვალაგო იქ ყველის ნარჩენი დევს. ერთი ხაჭაპური გამოუვა და ეხა გადატანა და სხვა კონტეინერის დასვლა არ მინდა. და იყოს მეთქი მან. ხო და მოკლედ. თემური საქართველო. აქ რატო დაგეთ ეს? სუფთა. კაი. გეგა, გინდა კიდე ერთი ბანანი? ბალა. Chicken არ გინდა? banana. Chicken არა. banana. ამას ეხლა რა მოუვიდა იცი დღეს? ხო გავიყვანე გარეთ ერთი შარვლით. ხო მიჩვეული იყო იმის შიგნით პიჟამა შარვალი რო ეცო. ერთით გავიყვანე და მუხლებით გიოდა წამში. ანუ მტკივა მუხლი მტკივა და ვარჯიში გინდა მეთქი და ივარჯიშა და ვსო. მერე არ უთქვია მტკივა რამეო. 79-ს, მოკლედ 80 პლუს 33 გვაქვს. რა? ლარი. ანიკოსა. ახალი? 80 დარჩა? ო. დადო იცი? თუ რა მეტი ხომ მქონდა საჩუქარი რო ვუყიდებთ იმას. შორენას ხო გავიყავით გოგოებმა. ის იქეთ ჩავატანინე. ის ცალკეა? ო, ის ცალკე იყო. და იქეთ ჩავატარინე. ო, მაგრამ ჩვენი რამდენია? ის მივამატებინე მეთქი. და ისაა და დღეს ეხა ნიკოზი და ისინი რომ მოვიტანე ისაა 33 დღე ის. ანუ ძველი 80 რო დარჩა მთლიანად ჩვენია? ო, 18 ნახევარი, მოკლედ 19 ლარს გამოაკლებ, ის ქონდა შენ ძველი. მივცემდი. ჩემმა დედამ თიმა რომ მაჩუქე ეს ფული ხომ არ, მაგრამ ქორდაზბეშიშა, ო. იმით ბავშვებს ის უნდა უყიდო, თორე ეხა დუდის კურდუკებით არავინ არ დადის. სიცივეში კი, კიდე ჩაიცმევენ, მაგრამ ესე მთლად შეფუთულები არ მინდა, ისედაც პაპა ნაქებაა ეხა აქ ჩვენთან ძალიან ცხელა. გარეთ, აი ამით გავედი მე. ეხა კი ყველა ჩემსავით არ დადის, მაგრამ მე მაგალითად ძალიან ცხელა. აი, შენ სადღაც იცი რომ? რა არის? ო, ესეც ჩავიდაო გამბაჟებისთვის. ზეთი ხო ჩავასხი და. რა, დაიწება? დაიწება. აუ. რა უშავს? გინდა შენ მიხვიდე? ა? სად? აქ. შენ გვარ გადმოაბრუნ, არ გინდა? მოაბრუნებ მე რას? რა შემეცოდება თუ რა იყო? მე არ მიყვარს ის რომ არ გიჭერდი ნუ გოგო. იქეთ ხარეზეა. მე ეგ მოხდა ეგ რა. კაი, შენიც მომივა და მე რა უნდა მომივიდეს მე? აუ, ნახე ხალხო. და მუხრანი არ არისო დაწებილი, როგორ არაა ეგ ეთნიკური აი, გოგო, რა იყო? რატომ მიიკრა ეხლა? არ შვებოდა დაბალზე ქონდა ცესკი და იმიტომ. დაბალზე მქონდა რო დავასხი და კიდე ცოტა ზეთი მქონდა თავიდან მაგიტო? გოდე მაგარი ბიჭია. ჟოზასთან მარტო გავუშვი. ეს ფორთოხალია? იმაში იყო. აა. ფორთოხლის საგრაფად წავიდნენ და ასეთები მოკრითეს. მე მაგალითად სულ მსხვილები მიყვარს. ამხელა კაცი როგორ ვერ მიწვდი. რას? მსხვილ ფორთოხლებს. ეს არ არის გოგო იქაურ მოგრობილი, ეს მედანში რო წავიდა რომ ჩემ ისაა. მედანში ვისაა კაცი ფორთოხალი? პატიას. კაი. ეხა მე ეს დიდი თეფში ადას და გეგას ერთად ვაჭმევ. ეს გოდეს. მუხრანისაც დიდი თეფში უნდა. ეგრეთ მოქიდო. ორი კილო გქონია? შაქარი დარჩენილი. გავარტყი. ორი კილოს ფიქრობდი. მუსიკები არ მინდა მოკიდო. მერე დედიკო, რა რიცხვია? დღეს 21 ხოა? დღეს 21 ხოა? გოდეს მანქანას გაუვლია ტეხას მოდის, სულ ვიცი. ძალიან ადვილად უცებ. შეიყვანა, გამოიყვანაო. კი, 21-ია. ხო და? რა? 26-ში ღამე იმას გავაკეთებ საცივს. კი, მაგრამ სადაა ჩემი სატენი? შენი სატენი აგერაა, დე? შენი? აგერაა. აგერ. ჩემი ხო? ხო. Money, money, I need the money. მაგას ეხა როტენი მასე ხელი არ მოკიდო, თორე მამა ისე უყვარდა ის ტელეფონი შვილივით უვლიდა. კი არა, უფრო მეტად. გოდეს უნდა ვყიდო წამლები. ამ კაცს ვუთხარი, მაგალითად დავიწყდა. დღეს იქაც შევირბინოთ ის გამალეტებ ექვსი მუხრანი. ჩვენ ნაყიდი გვაქვს მანამდეც და არ გახსოვს ერთი თასი? ხო დედა. დედა და რა ქნა? რა ქნა? რა ქნა ჯგირს მუსქიმინნ ცადა. ჰა? ჯგირს. ჯგირს მუსქიმინნ ცადა. ჯგირს მუსქიმინნ ცადა. ჰა? რა გინდა გოგო შენ? რა გინდა გოგო შენ უნდა მანკლა? ეს გახია. გოგო შენ უნდა მანკლა მაინც და მაინც. არ დაისვა რო ეხა უნდა წაგიყვანო ქალაქში. მან უნდა მამკლას, მაინც და მაინც. აუ, გუშინ ქონდა იმას ვიღაცას ჩაწერილი ვიდეო. თავის ქუთაისურ კილოზე დაუწერია ვიღაცას. ხო და აბა? ვერ გავიგე, სულ ან მეგრულზეა საუბარი, ან ქუთაისურზე, რომ მასე როგორ ვლაპარაკობთ, მაგრამ სულ ჩვეულებრივად. ძალიან ჩვეულებრივად. ხო და არა და ისე ლამაზად და ისე გემრიელად საუბრობდა ის გოგო, რომ აი არ ვიცი. მართლა ძალიან გემრიელად და თან ლამაზად. თეფშზე მიდევს აი ამაზე, სუფთაზე, მწვანელი რო იმას ვქენი. ხო გახსოვთ? რო გავრეცხე მწვანილი. გოდე, ხო შეჯამ კვერცხს? სოუსი გინდა? კაი. კაი, მაშინ გეგასთვის და ადასთვის ავიღებ, მოხიტოს დავუდებ. ჯერ რამდენს ავიღებ ამათთვის? ეს მახსია. გამორთე და მოხა. ხელი წაავლე და მოხ გეყოფა ეს? ერთი ნაჭერი დავტოვე. მერე რომ მოუნდეს ვინც ხას, ექნებათ. всё. გასარეცხ სუზით გავაცხელებ მე. ლოდენ რომ შეჭამოს. ყოველ დღეს მინდოდა იმების გატანა, მაგრამ მე ალბათ ადრე გავედი და მაგიტო იყო, რომ ცივა მეთქი და არ გავიტან მეთქი, გადავიფიქრე და შევცდი. ხვალ თუ იქნება ესეთი არ მინდი გავიტან. ლეიბებს და იმებს. კაი, მოკლედ ძვირფასებო ვაჭმევ და მოვალ მერე. Hello, my name is Adam. Hello, my name is Giga. I'm 6 years old. My birthday is 2 December. My last name არ უნდა თქვას მეც. My last name is Changaria. My best friend is Ilia. I'm from Georgia. I live in Senaki. ჩავდე. მან დეზემბერ უნდა თქვას. დეზემბერზე. ბენჯერს. ესე მიირთმევენ ძვირფასებო ჩემი ბავშვები, მართლა ამ კვერცხს ძალიან უყვართ. აი ესე, შემწვარი და ეს ლობიოა? ეს მუხრანის დამსახურებაა. ეს ლობიოა? იმიტომ რომ მეც ერთი ცალი ლობიოა და დატოვე თეფშზე მე შევჭამ, შვილო. შენ თუ არ გინდა. ლობიო სასარგებლოა. ლობიოს სოუსი გავხსენი. ხო და იქ იმას ვქენი. ჩავასხი მერე, რატო დავსვა რომ მეთქი ცხრაჯერ? აი როგორ მოიწონს. ქვაბი რატო დავსვა რომ ცხრაჯერ თქო და ის დაინახა მაინც და მაინც ის ერთი ლობიო. დავინახე. მოკლედ ესეთი ძვირფასებო, წავედი აბა, გისურვებთ ბედნიერს, მშვიდობიანს, ტკბილ ღამეს ყველას. დროებით. ესეთი იყო ჩემი დღე დღეს. თუ რამე ვიყიდე, მაგრამ შოპინგ ჰაუსშიც გადავიღებ, რა ვიცი, ყველგან ყველა იღებს და მეც რატო არ უნდა გადავიღო, ვერ გავიგე. დანიკო. ხო და ვეცდები რომ გადავიღო. მეც. ავიღე. ვნახოთ აბა და რა იქნება და როგორ იქნება. თუ რამეს ვიყიდი, იმასაც გაჩვენებთ, რა თქმა უნდა. მოკლედ ეს, წავედი. ბედნიერად. ხო დედო. კაი, მოდი ეგ ნახე. ჯერ არა აიმდენად ის ორი დღეა ის უკეთია და დასვრილი, ამიტომ არ არის მთლად ბინძური ეხა ის წყალი. დაგვიმთავრდა, აბა რაც ვიყიდეთ, 10 ლიტრი წყალი სულ დავლიეთ..